მოგესალმებით. ვაგრძელებ ქსოვის გაკვეთილებს. დღეს ვისწავლით ინგლისურ რეზინის მოქსოვას. აი თქვენ ხედავთ ინგლისურ რეზინას. ჩვენ დღეს მოვქსოვთ ინგლისურ რეზინს. ეს იქსოვება აი ასეთნაირად. ჩვეულებრივად ავკრებთ რამდენიმე თვალს ჩხირებზე. Ну, დავუშვათ ამდენი თვალი. შემოვაკრიალებთ. პირველი რიგი. პირველ თვალს გადავიტანთ ესევე. შემდეგ მიყურეთ. პირველი თვალი ძაღმა თვალი. მეორე უღუღმა თვალი. გადმოვდოთ ძაფი ჩვენკენ. და გადავიტანოთ ეს ძაფი ამ უღუღმა თვალთან ერთად მარჯვენა ჩხირზე. შემდეგ ძაღმა თვალი. უღუღმა თვალი გადავიტანოთ აი ამ ნამარხთან ერთად. ძაღმა თვალი. ისევ გავიმეოროთ ეს სვლა, ასე ვთქვათ, ქმედება. ძაღმა თვალი გადავიტანოთ, ძაღმა თვალი გადავიტანოთ და ასე შემდეგ. მოგხსოვით? ახლა მეორე რიგი. ახლა ნახეთ რა ხდება აქ. აქ შეიქმნა ახლა ასეთი ორი ძაფი, ხო? ერთი არის წაღმა, მეორე კი და ნამატიანი. ეს ის ნამატია, რომელიც პირველ რიგში გავაკეთეთ, ხო? პირველ რიგში აბა გავიხსენოთ უგუღმა თვალი გადავიტანეთ მარჯვენა ჩხირზე ნამატთან ერთად. მეორე რიგში ხედავთ აი ამას უგუღმა თვალს, ძაღმა თვალის სახით, ნამატთან ერთად. ანუ ეხლა ჩვენ ეს ორი, ძაღმა თვალი და ეს ნამატი უნდა მოგვსოვოთ ერთად. აი ესეთნაირად. ძაღმა თვალი ნამატთან ერთად მოგვსოვოთ. უგუღმა თვალი ნამატთან ერთად გადავიტანოთ, ძაღმა თვალი ნამატთან ერთად მოგვსოვოთ და ასე რიგის ბოლომდე. ესეც მეორე რიგი. მესამე რიგი. მესამე რიგიც იქსოვება ანალოგიურად, როგორც მოგვსოვეთ მეორე რიგი. განაპირა თვალს გადავიტანთ და ვქსოვთ წაღმა თვალს ნამათან ერთად, ვქსოვთ ერთად. ახედათ, ნახეთ, გამოვიდა უკვე დიდი, ერთი დიდი წაღმა თვალი. შემდეგი უგუღმა თვალს ვქსოვთ უგუღმად. არა, უგასრავთ უგუღმა თვალს, ვქსოვთ ნამათთან ერთად. ნახეთ, ძაფი უნდა იყოს ჩვენგან გამოდებული და უნდა გადავიტანოთ მარჯვენა ჩხირზე. აი ასე. ანუ ზუსტად იგივენაირად ვქსოვთ, როგორც მეორე რიგი მოგვსოვეთ. მგონი გასაგებია, იქსოვება ძალიან ადვილად. ინგლისური რეზინა მინდა გითხრათ, რომ გამოდის ძალიან წელვადი, ძალიან წელვადია და საკმაოდ არაპროგნოზირებადი ზომების აღების დროს. ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება გმართებთ, როცა დავუშვათ ჟაკეტის მოქსოვას დააპირებთ. უნდა გაითვალისწინოთ, უნდა მოქსოვოთ იმხელა ნიმუში, აი მაგალითად აი ეს, ხო?
ეს ნიმუში. ამას უნდა დავადოთ სანტიმეტრი. ამით აი სანტიმეტრი წაგერმაქვს. აი მაგათაც სანტიმეტრი, ხო? ესე იგი, რამდენ სანტიმეტრს დაფარავს ინგლისური რეზინის, აი დაუშვათ 10 სანტიმეტრში ხვდება აი ეს ამდენი თვალი. დავიწყოთ ახლა. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 22 23. 23 თვალი თავსდება 10 სანტიმეტრში. ახლა თქვენ უნდა გამოიანგარიშოთ, ვთქვათ, რამდენი სანტიმეტრი იქნება ის თქვენი ჟაკეტი თუ სვიტრი და გაამრავლებთ 23-ს იმდენ სანტიმეტრზე. და ასე მიხვდებით, თუ აი კონკრეტულ სიგანეში რამდენი თვალი აკრიფოთ ჯგირებზე. შესომა დავუშვი. ხო, ჩამივარდა ნამატი თვალი. ხდება ხო ლექსობის დროს. არ უნდა დაიბნეთ. რომ არ ჩავივარდეს თვალი, მაინც შეობია, რომ უფრო ყურადღებით ვიყოთ. აი გენაცვალეთ, სულ ეს არის. ალბათ უკვე მიხვდებოდით, როგორ პრინციპს, ინგლისური რეზინის მოქსოვის პრინციპს, აი ასე გააგრძელებთ შემდეგ და მიიღებთ აი ასეთ ნაწოს. აი ვამთავრებთ ჩემ ინგლისური რეზინის ნიმუშის ქსოვას, რამდენიმე იგი მოქსოვე. რომ თქვენთვის მეჩვენებინა. აი როგორ გამოვიდა. ეს იგი ძალიან ლამაზუნა. ნაქსოვი გამოდის ინგლისური რეზინა. ორივე მხარე არის ერთნაირი. ეს რუხი ფერი. ეს კიდე ესეთ ფერის. ორივე არის ერთი ხარისხის საფი. ვფიქრობ, რომ მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო. მოიწონეთ, ქვევით დააფიქსირეთ თქვენი მოწონება. გამოიწერეთ ჩემი არხი და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოს, რომელსაც ავტვირთავ ამავე არხზე. მომავალ შეხვედრამდე.